საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში პოლონეთის სახაზინო დაზვერვის დეპარტამენტის დელეგაციის ვიზიტი გრძელდება. დელეგაციის წევრები საგამოძიებო სამსახურის ხელმძღვანელ პირებს შეხვდნენ. შეხვედრაზე პოლონელმა და ქართველმა სამართალდამცავებმა ერთმანეთს თავიანთი საქმიანობის ძირითადი მიმართულებები გააცნეს. ასევე განიხილეს ორმხრივი თანამშრომლობის საკითხები და სამომავლო ურთიერთობის პრიორიტეტები განსაზღვრეს. სტუმრებმა სამსახურის ინფრასტრუქტურა დაათვალიერეს და სპეციალური დანიშნულების რაზმის ბაზა მოინახულეს. პოლონური დელეგაციის წევრები დღეს ეკონომიკური გაფორმების ზონას მოინახულებენ, ასევე თბილისის იუსტიციის სახლს ეწვევიან.